ეთერში აპურიერი 12 საათზე ახალ ამბებს თამარ რუჩაძე გაგაცნობთ. ქართული ცნობა წინა საჩვენო პროცესში გარე ძალების ჩარევასა და დარღვევებზე საუბრობს გამოქვეყნდა შუალედური ანგარიში, რომელიც 16 სექტემბრიდან 6 პერიოდამდე პერიოდს ახება. მართველი პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგზე გივი მიქანაძემ აქცენტი გააკეთა ოპოზიციური პარტიების ზიგი სადამკვირვებლო და მედია ორგანიზაციების საქმიანობაში გამოვლენილ წინა საარჩევნო დარღვევებზე, რაც მისი განმარტებით არჩევნებში უცხოურ ჩარევას, არადეკლარირებულ საარჩევნო აგიტაციას, ნეგატიურ კამპანიას და საარჩევნო ადმინისტრაციის დისკრედიტაციას ახება. ბრიფინგზე დასახელდა კონკრეტული ფაქტები, მათ შორის მიხალ როთის განცხადებები, ამერიკის საელჩოს ქარდები, ევროკავშირის ელჩის განცხადება, რომელმაც ოცნების ბილბორდებზე ასახული ინფორმაციას სამარცხვინო და შოკის მომგვრელი უწოდა. აქცენტი გაკეთდა საარჩევნო კამპანიაში ხელის შეშლის ფაქტებთან დაკავშირებითაც. კეთი ზანთარაია უფრო დეტალურად გვეტყვის კონკრეტულად რა ფაქტები მოხდა შუალედურ ანგარიში და როგორია შეფასება მმართველ გუნდში. კეთი ეთერში ხარ. წინა საარჩევნო კამპანიის განმავლობაში გამოვლენილ დარღვევებთან დაკავშირებით მართველმა პარტიამ შუალედური მორიგი ანგარიში გამოაქვეყნა, როგორც გივი მიქანაძემ დღეს ბრიფინგზე ისაუბრა. ამ დაკვირვების პროცესში გამოვლინდა და დადასტურდა წინა საარჩევნო კამპანიის პროცესში გარე ჩარევების არაერთი შემთხვევა და მან კონკრეტული მაგალითებით დაასახელა. ამასთან დაკავშირებით მაგალითად აღსენა გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებები, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან Facebook ბანერების გამოქვეყნება და ქართული ოცნების საარჩევნო კლიპთან დაკავშირებით საქართველოში ევროკავშირის ელჩის განცხადება. მართო პარტიაში ამბობენ, რომ ეს არის ის დარღვევები, რომელიც 16 სექტემბრიდან დაახლოებით 6 ოქტომბრის პერიოდში გამოვლინდა და უახლოეს მომავალში ასევე ისინი საზოგადოებას წარუდგენენ უფრო ვრცელ ანგარიშს. 1 ოქტომბერს გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე მიხაელ როთმა გამოაქვეყნა ინფორმაცია, თუ როგორ შეუძლიათ საზღვარგარეთ მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს არჩევნებზე ხმის მისაცემად რეგისტრაცია. გაასაჯაროვა ორი პირის საკონტაქტო ინფორმაცია, რომლებიც მისი თქმით საქართველოს მოქალაქეებს რეგისტრაციის პროცედურაში დაეხმარებიან, რაც ცალსახად წინა საარჩევნო პროცესებში უცხოური ჩარევა. 1 ოქტომბრიდან დაწყებული ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო თავის Facebook გვერდზე სისტემატიურად ათავსებდა ქარდებს, რომლის შინაარსიც კონტექსტიდან გამომდინარე პოლიტიკურ ხასიათს ატარებდა და სახელისუფლებო გუნდის საწინააღმდეგო პოზიციას ასახავდა. 4 ოქტომბერს საქართველოში ევროკავშირის ელჩმა პაველ ჰერჩინსკიმ საჯაროდ განაცხადა, რომ ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ბილბორდებზე ასახული ინფორმაცია არის, ციტირებ, სამარცხვინო, შოკის მომგვრელი და ამაზრზენი. 5 ოქტომბერს ტელეკომპანიებმა, მთავარმა, ტევე პირველმა და ფორმულამ გაავრცელეს ერთობლივი განცხადება. უარი განაცხადეს ქართული ოცნების პოლიტიკური რეკლამის ეთერში განთავსებაზე, რაც წარმოადგენს სამართალ დარღვევას. მნიშვნელოვანია, რომ ტელევიზიების ამ გადაწყვეტილებას ერთ-ერთ საფუძვლად საქართველოში ევროკავშირის ელჩის ზემოხსენებული განცხადება დაედო. გარეჩარევების გარდა გივი მიქანაძემ დღეს ისაუბრა იმასთან დაკავშირებითაც, რომ დარჩენილ პერიოდში ქართული ოცნების მიმართ ქვეყნის შიგნით ნეგატიური კამპანიას აწარმოებენ კონკრეტული ძალები და ამასთან დაკავშირებით უფრო ვრცლად ისაუბრა. 24 სექტემბერს ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილებით ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო, მისი აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური, ორგანიზაცია აირჩი ევროპა, მისი დირექტორი ხათუნა ლაგაზიძე და თანადამფუძნებელი ცნობილი იქნენ გაცხადებული საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად. მიუხედავად იმისა, რომ ანტიკორუფციულმა ბიურომ კანონიერად მიიღო ეს გადაწყვეტილება მაღალი საზოგადოებრივი ინტერესებიდან და წინა საარჩევნო გარემოს არ დაზიანების მიზნიდან გამომდინარე, საქართველოს პრემიერ-მინისტრის რეკომენდაციით ანტიკორუფციული ბიუროს მიერ აღნიშნულ ორგანიზაციებს და პირებს მოეხსნათ საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტის სტატუსი და მიეცათ არჩევნებზე დაკვირვების შესაძლებლობა. ნეგატიური კამპანიის კუთხით გამოიყვეთა შემდეგი ფაქტები. 26 სექტემბერს Facebook-ზე გავრცელდა ქართული ოცნების ბანერის გაყალბებული სურათი, რომლითაც ქართული ოცნების დევიზი „აირჩიე მშვიდობა“ გაიგივებულია რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტთან. 3 ოქტომბერს სოციალურ ქსელ Facebook-ში გავრცელდა ვიდეო მონტაჟი, სადაც
გორში განთავსებულ ქართული ოცნების ბანერზე გაყალბებულია პარტიის სლოგანი. საარჩევნო პროცესისა და საარჩევნო ადმინისტრაციის დისკრედიტაციის მცდელობის რამდენიმე ფაქტი გამოვლინდა. საქართველოს პრეზიდენტმა განცხადება გააკეთა თითქოს CSKO-ს 26 სექტემბრის გადაწყვეტილებით. უარი ეთქვა 10,000-ობით საზღვარგარეთ მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეს ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქებში დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნაზე. CSKO-მ განმარტა, რომ საარჩევნო ადმინისტრაციამ პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლებს და პირადად პრეზიდენტსაც არაერთხელ სხვადასხვა ფორმატის შეხვედრების ფარგლებში აუხსნა ის რეგულაციები, რასაც კანონი საზღვარგარეთ საარჩევნო უბნების გახსნასთან დაკავშირებით ითვალისწინებს. კანონიერი გადაწყვეტილების დისკრიმინაციულად წარმოჩენა კი სხვა არაფერია, თუ არა უწყების დისკრედიტაციის და საარჩევნო პროცესის მიზანმიმართულად დაზიანების მცდელობა. ოპოზიციის რადიკალური ფრთის და მათთან დაკავშირებულ სადამკვირვებლო ორგანიზაციებისა და მედია საშუალებებისთვის მთავარი დღის წესრიგი საზოგადოებაში და საერთაშორისო პარტნიორებში მცდარი აღქმების შექმნაა. მართო პარტიაში აცხადებენ, რომ არჩევნებამდე დარჩენილ პერიოდში, წინასაარჩევნო პერიოდში გამოვლენილ დარღვევებთან დაკავშირებით უფრო ვრცელ ანგარიშს მოამზადებენ. დღეს სახელისუფლებო გუნდში ამბობდნენ იმასაც, რომ მნიშვნელოვანია ეს დარღვევები ასახული იყოს მიუკერძოებელ და ობიექტური სადამკვირვებლო ორგანიზაციების საბოლოო ანგარიშებში. მადლობა კურიერის პირდაპირ ეთერში ქეთი ზანთარაია იყო. ევროპარლამენტის პლენარულ სესიაზე დღეს საქართველოს საკითხს განიხილავენ. საქართველოს შესახებ მოხსენებას ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჟოზე ბორელი წარადგენს. ევროპარლამენტის ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციით რეზოლუციის კენჭის ხამდე, რომელიც ხუთშაბათს გაიმართება, ევროპარლამენტარები ბორელთან ერთად დღეს განიხილავენ საქართველოში დემოკრატიის გაუარესების საკითხს. კონსერვატორებისა და რეფორმატორების ჯგუფის რეზოლუციის შეთავაზების პროექტში საუბარია ბიძინა ივანიშვილის დასანქცირების მოთხოვნაზე, საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის შესაძლო შეშერების საკითხზე და სააკაშვილის გათავისუფლებაზე. დოკუმენტში ნათქვამია, რომ ყოფილ პრეზიდენტს 2022 წინა ღირსების შემლახავად და სასტიკად ეპყრობიან. პარადოქსული და არასერიოზული ასეთია მართველი გუნდის შეფასება შეთავაზების პროექტში დაყენებულ მოთხოვნებზე. შოთა ფალავანდიშვილი გაგვაცნობს თბილისში გაკეთებულ შეფასებებს, ის კურიერს უერთდება შოთა გისმით. მართველი გუნდისთვის კატეგორიულად მიუღებელია ევროპარლამენტის რეზოლუციის სავარაუდო ტექსტი, რომელიც მომზადებულია ევროპარლამენტარების მიერ და არის გარკვეული შეთავაზებები, მათ შორის საუბარია რუსეთისთვის სანქციის დაწესების აუცილებლობაზე. ამავდროულად შეთავაზებების ნაწილში არის საუბარი მიხეილ სააკაშვილის პოლიტპატიმრად გამოცხადებისა და გათავისუფლების შესახებ. მართველ გუნდში ამბობენ, რომ მსგავსი შინაარსის რეზოლუციები არ არის დემოკრატიული და ამავდროულად მიზნად ისახავს ასე ვთქვათ საქართველოში ვითარების დესტაბილიზაციას, რადგან საუბარია კიდევ ერთხელ, როგორც ოცნებაში ამბობენ, მათ შორის სანქციებზე რუსეთთან მიმართებაში, რომელიც შესაძლოა ქვეყნის როგორც უსაფრთხოებისთვის, ისე ეკონომიკური თვალსაზრისით, როგორც ქართული ოცნების წევრები ამბობენ, დამღუპელი აღმოჩნდეს. მართველი გუნდისთვის მსგავსი შინაარსის რეზოლუცია ვერ იქნება მისაღები, როგორც ისინი აცხადებენ და ამავდროულად მოუწოდებენ პარტნიორებს, რომ გადავიდნენ კვლავ ასე ვთქვათ მეგობრულ და პარტნიორულ სტანდარტებში. არ შეიძლება ევროპარლამენტის რეზოლუცია იქცეს დეზინფორმაციისა და სიცრუის ტირაჟირების წყაროდ და ასე ჩვენ ამ ტექსტში ვკითხულობთ, ეს არის პირდაპირი შეურაცხყოფა პირველ რიგში იმ ღირებულებების, რასაც ევროკავშირი დგას, მათ შორის კანონის უზენაესობისა და სამართლიანობის პრინციპის. მეორე მხრივ, ჩვენ ხედავთ, რომ ამ რეზოლუციაში პირდაპირ არის მოწოდება იმისა, რომ საქართველოში გაიხსნას მეორე ფრონტი, მაშინ როდესაც რუსეთთან პირდაპირ სანქციების დაწესებაზე არის საუბარი. ნებისმიერი, ვინც ამ რეზოლუციას დაუჭერს მხარს, ის იქნება არა საქართველოს, არამედ საქართველოში ომის მხარდამჭერი. ევროპარლამენტისთვის რეზოლუციის შეთავაზებას და ტექსტის შინაარსს იზიარებენ ოპოზიციის უმრავლესობაში, მაგალითად ნაციონალურ მოძრაობაში მიიჩნევენ, რომ მიხეილ სააკაშვილი ბუნებრივია უნდა გამოცხადდეს მათი აზრით პოლიტპატიმრად და უნდა გათავისუფლდეს. რაც შეეხება ოპოზიციის კიდევ ერთ მოთხოვნას, ეს არის ქართული ოცნების დამფუძნებლისთვის სანქციების დაწესება. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ეს ორი საკითხი არის ეროვნული საკითხი
საჭიროების და ქართველი ხალხისთვის არის უმნიშვნელოვანესი და დროულად უნდა მოხდეს ამ საკითხების გადაწყვეტა. ყველა საერთაშორისო ინსტიტუციისათვის, ყველა სახელმწიფო ლიდერი შესაბამის განცხადებაში აღიარებს და აცხადებს, რომ მიხეილ სააკაშვილი არის პუტინის პირადი პატიმარი და ოლიგარქიული ხელისუფლების რუსული რეჟიმის პოლიტიკური პატიმარი. ამიტომ მისი გათავისუფლების მოთხოვნა ბევრ ასე ვთქვათ სახელმწიფო ინსტიტუციის თუ საერთაშორისო ორგანიზაციის განცხადებაში აღნიშნული, ამიტომ უცხო არ არის, ნამდვილად გასაკვირი არ არის, რომ ევროპარლამენტიც იმსჯელებს ამ საკითხზე და დარწმუნებული ვარ, გაიზიარებს იმ პროექტს, რომელიც შეთავაზებულია და დღეს ევროპარლამენტი უკვე ხმამაღლა მოითხოვს მიხეილ სააკაშვილის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას. საქართველოს ხელისუფლების მიმართ, ამჟამინდელი ხელისუფლების მიმართ აღარანაირი მოლოდინი აღარ არსებობს, რომ ისინი რამეს უკეთესობისკენ შეცვლიან. ძალიან ღიად და გაჭრილად ითქვა უკვე ევროკავშირის უმაღლესი თანამდებობის პირების მხრიდან, რომ არათუ მოლაპარაკებებზე არ დასხდებიან ქართულ ოცნებასთან, შეხვედრებზეც კი აღარ იწვევენ მათ და მაღალი დონის შეხვედრებსაც კი აღარ გამართავენ ქართულ ოცნებასთან. ეს ნიშნავს იმას, რომ ერთადერთი შანსი საქართველოს ევროპული ინტეგრაციის და საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების გადასარჩენად ერთადერთი შანსი რჩება საქართველოს მოქალაქეებს და ამ შანსს ჰქვია 26 ოქტომბრის არჩევნები. რეზოლუცია, რომელიც არ ასახავს სიმართლეს, ვალიდური ვერ იქნება. ასეთია მართველი გუნდის პოზიცია საპარლამენტო უმრავლესობაში. ფიქრობენ, რომ ევროპარლამენტის სავარაუდო რეზოლუციის ტექსტი არ შეესაბამება დემოკრატიულ სტანდარტებს, ამავდროულად ის მასში არის არაერთი შეცდომა. დაშვებული შესაბამისად ქართული ოცნების წევრებისთვის მნიშვნელოვანი ის პოზიციები, რომელსაც საზოგადოება გამოხატავს 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ და არა ტექსტი, რომელიც მათი თქმით მომზადებულია სუბიექტური პოლიტიკური ინტერესების შესაბამისად. ნებისმიერ რეზოლუციას, რომელიც სიმართლეს არ ასახავს, რა თქმა უნდა, ექნება ჩალისფასი. საგანგაშო და შემაშფოთებელია წინასწარვე გეტყვით, რომ ისეთ ფაქტებზე კეთდება აქცენტირება, რომელიც აბსოლუტურად აცდენილია რეალობას და ერთ-ერთ დოკუმენტში, სავარაუდოდ, რომელზეც თქვენ აპელირებთ, ბიძინა ივანიშვილი არის ოლიგარქად მოხსენიებული და მოთხოვნილი არის ირადად მის მიმართ სანქციები და ასევე იმავე დოკუმენტში წერია, რომ მიხეილ სააკაშვილი დაუყოვნებლივ და უპირობო განთავისუფლებას უნდა დაექვემდებაროს. ეხლა ეს ლოგიკურია საერთოდ? ან რაიმე სერიოზულობასთან ახლოს არის? მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ყველა საკითხი გარკვეულია. ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ რამდენჯერმე იმსჯელა მის განცხადებაზე და დაუშვებლად მიიჩნია, იმიტომ რომ არანაირი უფლება არ ირღვევა. საერთოდ რაზე ვსაუბრობ? შესაბამისად, როდესაც ასეთ საკითხს ჩაწერენ რეზოლუციაში, ეს პირდაპირ მიუთითებს, რომ ეს არის მიკერძოებული და მიზანმიმართული რეზოლუცია. თან თუ ნახავთ ამ პროექტის ავტორების ჩამონათვალს, ნახავთ, რომ ნაწილი არიან ზუსტად იგივე სახელები და გვარები, რომლებიც წინა ევროპარლამენტში იყვნენ და რომლებიც საქართველოს საზიანო და ასე ვთქვათ, მიზანმიმართულად დისკრედიტაციულ ინფორმაციას ავრცელებდნენ, რომელსაც არანაირი არგუმენტი და საფუძველი არ ქონდა. საქართველოსთან დაკავშირებით რეზოლუცია ევროპარლამენტმა მიმდინარე კვირის ბოლომდე უნდა მიიღოს. როგორც რეზოლუციის წინასწარ პროექტში კითხულობთ, შეთავაზების ერთ-ერთი ნაწილი, რომ ტექსტში აისახოს, არის მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნა და ამავდროულად მოთხოვნა მართველი პარტიის დამფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის დასანქცირების შესახებ. მადლობა. შოთა ფალავანდიშვილი საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. სალომ ზურაბიშვილი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატზე ოპოზიციასთან კონსულტაციებს განაგრძობს. დღეს შეხვედრების მეორე დღეა. ათონელის რეზიდენციაში ჯერ კოალიცია ძლიერი საქართველოს, შემდეგ კი ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის წევრები მივლენ. ზურაბიშვილმა უკვე თქვა, რომ მას ჰყავს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, რომელსაც პოლიტიკური წარსული არ აქვს. პარტიების ნაწილისთვის საკითხის დღის წესრიგში არჩევნებამდე დაყენება მიუღებელია. კონსულტაციებამდე ერთი დღით ადრე ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურმა მდივანმა პრეზიდენტი გააკრიტიკა და დაწერა, რომ არც მთავრობის ფორმირების პროცესის 26 ოქტომბრამდე დაწყება და არც ის, რომ ზურაბიშვილმა მომავალი პრემიერი თავად უნდა დანიშნოს და ის ყველა პარტია მორჩილად მოიწონოს, ქარტიაში არ წერია. ზურაბიშვილს კონსტიტუციის დარღვევაში ადანაშაულებს მმართველი გუნდი. მეორე დღეა. ანუკა ბუავა მუშაობს ამ თემაზე, ის ახლა სწორედ ათონელის რეზიდენციიდან უერთდება კურიერს. ანუკა, როდის ელოდებიან ოპოზიციის წევრებს ორბელიანების სასახლეში?
ორბელიანების სასახლის კარი დღეს ზუსტად 2 საათიდან გაიღება, მაშინ როდესაც აქ მოვლენ ძლიერი საქართველოს წარმომადგენლები, ლიდერებს სალომე ზურაბიშვილი 2 საათისთვის ელოდება და შესაბამისად ამის შემდგომ დაიწყება სავარაუდოდ უკვე მსჯელობა იმ მთავარ საკითხებზე, რომელიც ამ შეხვედრების დღის წესრიგში არის წესით. საუბარია ტექნიკური მთავრობის დაკომპლექტებაზე და ასევე ეგრეთ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატზე, რომელსაც, როგორც აღნიშნეთ, სალომე ზურაბიშვილს ყავს შერჩეული ადამიანი, თუმცა ჯერჯერობით არ კონკრეტდება ვისზე შეაჩერა არჩევანი ზურაბიშვილმა. ყოველ შემთხვევაში ამ დრომდე ასეთი მოცემულობა არის, რომ გუშინდელი გამართული შეხვედრის შემდეგაც კი არ გარკვეულა და არ ყოფილა ამ მთავარ საკითხზე მსჯელობა, თუმცა ვნახოთ დღეს როგორ წარიმართება ეს პროცესები. დღეს ძლიერი საქართველო არ იქნება ერთადერთი კოალიცია, რომელიც ზურაბიშვილს ესტუმრება, ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობასაც ელოდება. დღეს საქართველოს პრეზიდენტი, ისინი უკვე 3 საათისთვის მოვლენ აქ ორბელიანების სასახლეში, თუმცა უნდა ითქვას ისიც, რომ ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობაშიც არის განსხვავებული პოზიციები ამ ქარტიასთან დაკავშირებით. მათ შორის გია ბარამიძისთვის მიუღებელია ის, რომ სალომე ზურაბიშვილმა მიიღოს ამ პროცესში სრულად გადაწყვეტილებები. ის ამბობს, რომ ქარტია ამ საკითხს არ ითვალისწინებს, რომ მხოლოდ ერთპიროვნულად იყოს შერჩეული პრემიერობის კანდიდატი. თუმცა ნაციონალური მოძრაობის და მასთან კოალიციაში მყოფი პარტიების აზრით, ახლა 26 ოქტომბრამდე ტექნიკურ მთავრობაზე საუბარი არის ნაადრევი, ანალოგიური პოზიცია აქვს სხვა პარტიებსაც, თუმცა წუხილები არსებობს რიგ გარეშე არჩევნების დანიშვნასთან დაკავშირებითაც. თანამდებობები ვინმეს დაიკავებს ამის დრო არის არჩევნების შემდეგ. ეს არის ჩემი პირადი პოზიცია, მაგრამ რა თქმა უნდა მოусმენ სალომე ზურაბიშვილს. ახლა მე მაგალითად ვისურვებდი, რომ მასთან ერთად ყველანი ერთად მთელ საქართველოში დავდიოდეთ, ხალხს ხვდებოდეთ, მოტივაციას უკეთებდეთ, ვიბრძოდეთ იმ უსამართლობების წინააღმდეგ, რაც საქართველოში არის და არა შეხვედრებში ვკარგავდეთ დროს. დღეს მაგალითად ქუთაისში ვაპირებდი წასვლას ამ ღონისძიების მერე, მაგრამ დავრჩი სალომე ზურაბიშვილის შეხვედრის გამო. კოალიციის წევრმა პარტიებმა ცალკე მოვაწერეთ ხელი კარტიას, შესაბამისად დღეს ვაპირებთ, რომ პრეზიდენტთან მივიდეთ კონსულტაციაზე. ვფიქრობთ, რომ აქტიური საარჩევნო კამპანიის პირობებში, მაშინ როდესაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეებმა მოგვისმინონ, ჰქონდეთ იმედი გამარჯვებისა და მოგვისმინონ რა დაპირებას ვაძლევთ მათ, რომ მართლა მიუხედავთ ამ ქვეყანას 27 ოქტომბრის შემდეგ. წინასწარ კანდიდატებზე და თანამდებობებზე საუბარი არის კონტრპროდუქტიული და სასარგებლო არ არის. ორბელიანების სასახლეში მიმდინარე პროცესი და შეხვედრები არასერიოზულია მართველი გუნდისთვის, სადაც ამბობენ, რომ სალომე ზურაბიშვილი კიდევ ერთხელ არღვევს კონსტიტუციას, ამ ვითარებაში კი ის ცდილობს საკუთარი ფანტაზიის შესაბამისად დააკომპლექტოს მინისტრთა კაბინეტი, თუმცა ამბობენ იმასაც, რომ მსგავსი წინადადებები და შეხვედრები სალომე ზურაბიშვილის მხრიდან არაფრის მომცემი იქნება, მათ შორის ოპოზიციისთვის, რომლებიც აქ ყოველდღიურად ფაქტობრივად დადიან ორბელიანების სასახლეში. ამბობენ იმასაც, რომ ამ ვითარებაში ერთადერთი გამოსავალი არის სწორედ იმპიჩმენტის პროცედურა, რომელთან დაკავშირებითაც მართველმა გუნდმა განაცხადი უკვე გააკეთა. ეხლა უკვე ფანტაზიებში ამ კაბინეტს ქმნის, იქ პრემიერების კანდიდატი ყავს რამდენიმე, ალბათ აი ნაწილეს იქ მინისტრობის კანდიდატები. არა მარტო საქართველოს მართავს, აგერ გერმანიაში ჩავიდა და არღვია კანონმდებლობა, გერმანიასაც უთითებს იქ რა გააკეთოს და მსოფლიო მასშტაბის ლიდერი გონია თავი. ამიტომაც ერთადერთი დაგვრჩენია ჩვენ, რომ იმპიჩმენტის წესი დავიწყოთ ერთის მხრივ და 26-ში პოლიტიკურ მოუსავლეთში კიდევ ერთხელ გაუშვას საზოგადოებამ ოპოზიცია. ეს ფარისეული კონსულტაციები, როგორც ჩანს, არის ერთადერთი, რასაც ისინი ჩვენ საზოგადოებას წინასაარჩევნოდ სთავაზობენ. ყველაფერი ეს კიდე უფრო უხერხული არის იმ საარჩევნო პროგრამის ფონზე, რომელიც ქართულმა ოცნებამ გუშინ ჩვენ საზოგადოებას წარუდგინა. შესაბამისად, რასაგროელია ის უზარმაზარი სხვაობა, რაც დღეს არსებობს ქართულ ოცნებასა და მთლიანად რადიკალურ ოპოზიციას შორის, არავის აღარ უნდა გაუგოდეს. ორბელიანების სასახლის კარი დღეს 2 საათიდან გაიღება, სალომე ზურაბიშვილი ამ დროისთვის დაზუსტებული ინფორმაციით ორ კოალიციას უმასპინძლებს. მადლობა ორბელიანების სასახლიდან ანუკა ბუავა გვერთვებოდა.
Kartul Matsovam Sazogadoba Sakutari Tsinas Archevno Programma Gatsno, Economical Ritsinsla, Helpasabis, the Pensiabis Gazer, the Ganatreva, Soplis Murnova, Infrastructura, Sagareo Politicam, Shidoba, Utieto Babis Gadet of Topartner, and Territorial Triano Bizarvena. Esim Sakit Hemisaras Rulchamuna Tolera, that's Martoli Party, a priority at the Sahels. It means President Atsel Sambisarchino, Abis Hamzonel Magamata, Program Gatwal Snebulia, Economic Rizal Distemption, National Bada Uritas Observatories. Kwamus budget is minimum or Buzat Milliard. The Gazelda. The note hit with Gamma Lobashi Cartel Sebaura Set Siakal Samshaw at Vishaknis, the economic is assault that milliard than the Gazelda's Pirobastes. Amish Towers in a Pirobat Kim Shidobasakhleba. Irakli Kobahidis Gans had a bit or it has observed with Sasholo help us Samatas Hutas Laram, the Gazelda. Accenting Agatap in the period Hori Nusitsevis Mutsulobas at Romomats, Bolo Urzelitz and Nahuris Gamma Lobashi, Huti milliard dollar Shedina. Premier Matkorum, Moretas Ozatis list to Sakatolo candidate Kornam Shores, all as a meta dictabam Zat. Bidis mitatseba iqo cholebrivi moulena, nulovani demokratia, nulovani politikuri pluralizmi, nulovani media pluralizmi, ez iqo mdgomarioba 2012 lamde. 2024 წლისთვის ჩვენ გვაქვს უკვე ჩამოყალიბებული დემოკრატიული სისტემა, რა თქმა უნდა გვაქვს სირთულეები და მთავარი პრობლემა არის ეგრეთ წოდებული პოლარიზაცია, რომელიც თავიდან ბოლომდე არის გარედან თავსმოხვეული. Ჩვენ შესაბამისად 2028 წელს შედეგად უნდა მივიღოთ უკვე არაპოლარიზებული დემოკრატია, დემოკრატია, რომელიც მთლიანად იქნება თავისუფალი ისეთი პოლიტიკური ძალებისგან, რომლებიც პირდაპირ უპირისპირდებიან დემოკრატიულ სისტემასა, დემოკრატიულ ღირებულებებს ჩვენს ქვეყანაში. Კიდევ ერთხელ, ჩვენი ეკონომიკა იყო 28 მილიარდი ლარი, უკვე 2024 წელს ხდება 90 მილიარდი ლარი და 2028 წელს გახდება 130 მილიარდი ლარი. Ბიუჯეტი იყო 8.5 მილიარდი ლარი, 27.8 მილიარდი არის 2024 წლის ბიუჯეტი, 40 მილიარდს გადააჭარბებს 2028 წელს. Უმუშევრობა იყო 26.7%, უკვე განახევრებულია 3.7% და მაქსიმუმ 4%-ამდე შემცირდება 2028 წლისთვის. Საშუალო ხელფასი 712.5 ლარი, უკვე 2000 ლარს გადააჭარბა და 3500 ლარამდე გაიზრდება 2028 წელს. Სიღარიბე 1.120.000 ადამიანი 30% ცხოვრობდა, სიღარიბის ხარჯის მიღმა 11.8% არის 2023 წლის მაჩვენებელი ამ შემთხვევაში, 2028 წლისთვის მაქსიმუმ 4% იქნება სიღარიბე ჩვენს ქვეყანაში. ჯანდაცვაზე იყო ნულოვანი ხელმისაწვდომობა, პრაქტიკულად აბსოლუტურად შეზღუდული იყო შესაბამისი სერვისები. Შემოვიღეთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და რა თქმა უნდა გაგრძელდება ამ პროგრამის მუშაობა. Ქართულოსების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელმა ეროვნულ ამოცანებზეც ისაუბრა, ეს არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და სიღარიბის აღმოფხვრა. Ირაკლი კობახიძის განცხადებით, ოცნების საარჩევნო პროგრამა სწორედ ამ ამოცანების შესრულებისკენ არის მიმართული, რისთვისაც სამთავრობო გუნდი ყველაფერს გააკეთებს. ჩვენ გვაქვს ორი ეროვნული ამოცანა, ეს არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ეს არის სიღარიბის აღმოფხვრა ჩვენს ქვეყანაში. Რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში მთელი ჩვენი პროგრამა არის მიმართული იქითკენ, რომ ეს ორი ეროვნული ამოცანა შესრულდეს. Რა თქმა უნდა, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა სხვადასხვა გარემოებაზე, სხვადასხვა ფაქტორზეა დამოკიდებული, თუმცა ჩვენ ვართ ოპტიმისტურად განწყობილი, რომ რეგიონული პოლიტიკური ვითარების სრულების კვალდაკვალ ეს ამოცანაც შესრულდება. რაც შეეხება სიღარიბის აღმოფხვრას, აქ უფრო მეტად ვართ დამოკიდებული საკუთარ ძალისხმევაზე, როგორც უკვე ვთქვით, 2028 წლისთვის მაქსიმუმ 4% იქნება სიღარიბე ჩვენს ქვეყანაში, რაც ნიშნავს იმას, რომ საშუალო ვადიან პერსპექტივაში სიღარიბე საბოლოოდ აღმოიფხვრება. Საბოლოო ჯამში ჩვენ ფიქრობთ, რომ საშუალო ვადიან პერსპექტივაში შესაძლებელია ეროვნული ამოცანების შესრულება, ამისათვის ჩვენი სამთავრობო გუნდი ყველაფერს გააკეთებს. Холод, შვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით ევროპისგან. Ეს არის ჩვენი სლოგანი. Რა თქმა უნდა, ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ეს ყველაფერი, რაზეც ჩვენ საუბრობდით, არ იქნება შვიდობის გარეშე. აქედან გამომდინარე, ჩვენი უმთავრესი მოკლევადიანი ამოცანა
შევინარჩუნეთ მშვიდობა, ამისთვის პრინციპულია და საკონცო მნიშვნელობისაა, ყველა ერთად მივიდეთ 26 ოქტომბერს არჩევნებზე და მხარი დაუჭიროთ ჩვენი ქვეყნის ღირსეულ მომავალს, მშვიდობის შენარჩუნებას ჩვენს ქვეყანაში და კეთილდღეობის ხარისხის გაუმჯობესებას. დიდი მადლობა მითა გადაგეხადო ყურადღებისთვის. ეს პროგრამა ჩვენი ყველას ერთად განსახორცელებელია, დარწმუნებულია, რომ ყველა ერთად მიმუშავებთ ამ პროგრამის განხორციელებას. დიდი მადლობა. მომდენო 4 წლის განმავლობაში ხელისუფლების მიზნებზე საუბრეს მინისტრებმა, სხვადასხვა უწყების ხელმძღვანელებმა აქცენტი გააკეთეს უკვე განხორციელებულ პროექტებსა და სამომავლო გეგმებზე. პრეზენტაციაში გამოჩნდა ნათლად ობიექტურ მონაცემებზე დაყრდნობით, რომ ჩვენ თვისობრივად სხვა ქვეყანაში ვცხოვრობთ 2012 წელთან შედარებით, საზოგადოებას ძალიან ნათელი წარმოდგენა შეექმნა იმის შესახებ, თუ როგორი იქნება ქვეყანა 2028 წლისთვის. ეს იქნება მნიშვნელოვნად უფრო გაუმჯობესებული ინფრასტრუქტურულად, გაზრდილი ეკონომიკით, გაზრდილი სოციალური დახმარებებით, გაზრდილი ჯანდაცვით, რა თქმა უნდა გაუმჯობესებული უსაფრთხოებით და ძალიან დიდი პროგრესით იგივე საგარეო ურთიერთობების თვალსაზრისით. ჩვენ გვაქვს ბოლო 12 წლის განმავლობაში სამჯერ გაზრდილი ექსპორტი, დაახლოებით 10 მილიარდი ლარით გაზრდილი გამოშვება აგრობიზნესის, ღვინის ექსპორტის მაჩვენებელი, რომელიც გაზრდილია 4-ჯერ და ასე შემდეგ. ამაზე პრემიერმა ისაუბრა დეტალურად. 3 მილიარდი ლარი მიმართული იქნება მომავალი 4 წლის განმავლობაში სოფლის მეურნეობის გასაფინანსებლად, უპრეცედენტო თანხა. რა თქმა უნდა, წინა წლების განმავლობაში ჩვენ მნიშვნელოვანი თანხები მიმართეთ, მაგრამ კიდევ უფრო გაზრდილ მაჩვენებელზეა საუბარი. მთავარი ორიენტირი არის კლავ და კლავ ის საჭიროებები, რომელიც ჩვენ მოქალაქეებს გააჩნია. რა თქმა უნდა, ქვეყნის განვითარება ბუნებრივია, კეთილდღეობა და ახალი შესაძლებლობები, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს და ქვეყანას შემდგომი თვისობრივად, ასე ვთქვათ, უფრო მაღალ დონეზე განვითარების შესაძლებლობას მისცემს. შტამბეშტავია ციფრები, რაც იყო წარმოდგენილი, რომელიც გამოხატავს იმ პროგრესს, რასაც მივახციეთ. ინფრასტრუქტურის მიმართულებითაც თვალსაჩინოა ის პროგრესი, რაც გვაქვს, რომელიც უკავშირდება მაგალითად 4-ჯერ უფრო მეტ აშენებულ მაგისტრალურ გზას და ბუნებრივია აღნიშნული გაგრძელდება. ჩინების საერთაშორისო მოლაპარაკებების 62-ე რაუნდის მოსამზადებელი შეხვედრა გაიმართა თბილისში. მოლაპარაკებას დაესწრნენ თანათავმჯდომარეები ევროკავშირიდან, გაეროდან და ეუთოდან. იმ შელეს დღის წესრიგზე კიდევ ერთხელ აღინიშნა რუსეთის მხრიდან ვალდებულებების შესრულების და იძულებით გადაადგილებულთა უსაფრთხო დაბრუნების მნიშვნელობა. ჩინევაში მორიგი შეხვედრა 5-6 ნოემბერს არის დაგეგმილი. საოკუპაციო რეჟიმმა ოდესაში სამოქალაქო გემს დაარტყა, დაღუპულია მოქალაქე და შეებულია ეკიპაჟის 5 წევრი. ხოლო 16000 ტონა მარცვლეული გადაქონდა. ანექსირებულ ყირიმში კი ნავთობის საცავი იწვის. სტრატეგიულ ობიექტს უკრაინამ დაარტყა, არსებობს აღზევის საფეთქების საფრთხების გამოც მიმდებარე ტერიტორიიდან მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. რისკის ზონა უკვე დატოვა 1000-ზე მეტმა ადამიანმა. ომი ახლო აღმოსავლეთში საფეთქების ხმა ისმოდა თელავივში. ჰეზბოლა ისრაელის მიმართულებით 180-მდე რაკეტა გაუშვა. რკინის გუმბათმა თავდასხმა მოიგერია. ტერორისტული ორგანიზაციის განცხადებით სახალის დისლოკაციის ადგილები იყო. საპასუხოდ ისრაელი ლიბანის სამხრეთ ნაწილში ჰეზბოლას ინფრასტრუქტურას ბომბავს. აფეთქებებია ტკიდოსსა და ბეირუთში. გრძელდება ისრაელის რეიდები ღაზის სექტორშიც. გასული 24 საათის განმავლობაში აქ 67 ადამიანი დაიღუპა. ტირანაში შეტაკებებია, პოლიციამ ოპოზიციის აქცია დაშალა, ისინი პრემიერის გადადგომას ითხოვდნენ. ათასობით დემონსტრანტი ალბანეთის მთავრობის ადმინისტრაციასთან პოლიციის კორდონის გარღვევას ცდილობდა. მათ სამართალდამცველებს ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილები ესმის. პოლიციამ ცალსადენი გაზი და ხელკეტები გამოიყენა და შეუბლია ათობით მოქალაქე. ორი მთამსვლელი დაიღუპა ყაზბეგში. რუსეთის მოქალაქეები მწყინვარწვერის გზაზე იმყოფებოდნენ. წინასწარი ინფორმაციით ისინი მთაზე თოკებიდან მოწყდნენ. კურიერის ინფორმაციით ორივე მთამსვლელი ცხედარი შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენის ჩამოსვლის. დაწყებულია გამოძიება. თბილისის 211 საჯარო სკოლას განათლების ახალი მინისტრი ესტუმრა. ალექსანდრე წულაძე განახლებულ ინფრასტრუქტურას გაეცნო და მოსწავლეებს და მასწავლებლებს შეხვდა. მისი განცხადებით წლის ბოლომდე ჯამში 100 სკოლის სამშენებლო რეაბილიტაციო სამუშაოები დასრულდება. შეხვედრას საკანონმდებლო და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ.
მოიწყო როგორც გარემონტა, როგორც უშუალოდ სკოლის ტერიტორია, ასევე სარეკრეაციო სივრცე. ბავშვებს აქვთ გარემონტებული ახალი სპორტული დარბაზი და მოედანი. მიმდინარე წელს ჩვენ 100-მდე საჯარო სკოლის რეაბილიტაციის და მშენებლობის პროცესს დავასრულებთ. ქალაქის მასშტაბით ძალიან აქტიურ ფაზაში არის სკოლის რეაბილიტაციები და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, გამორჩეული პროექტი და ახლობებით 200-მდე ბავშვი უკვე ექნება შესაძლებლობა სრულად ადაპტირებული ევროსტანდარტების ხარისხის შესაბამის სკოლაში მიიღონ განათლება. აშენებული არის ჩვენი სკოლა 1974 წელს და მას შემდეგ ასეთი სრული სარეაბილიტაციო სამუშაოები სკოლაში არ ჩატარებულა. 16 სექტემბერს ჩვენ უკვე სასწავლო პროცესი დავიწყეთ მშობლიურ კედლებში. მიხალ საჯველაძე სიტყვით გამოვიდა საქართველოს კარდიოლოგთა საზოგადოების მერვე კონგრესზე. ჯანდაცვის მინისტრმა სექტორის განვითარებაზე ისაუბრა. შეხვედრაზე განიხილეს ევროპის კარდიოლოგთა საზოგადოების უახლესი ტენდენციები და გზამკვლევები. თანამედროვე სამყარო გვავალდებულებს, რომ კონდეს წარმოუდგენლად მაღალი ტემპი ეს იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად უპასუხოთ იმ გამოწვევებს, რომელიც არსებობს ნებისმიერ სექტორში. სხვაგვარად გარდაუვალია ჩამორჩენა. ამიტომ მიხარია, რომ ახლა აი სწორედ ასეთ ფორუმებზე იბადება შესაძლებლობა, კონკრეტული ხელშესახების შესაძლებლობა, რომ დარგი მთლიანად და სექტორი ვითარდებოდეს. მიღწევები საქართველოს კარდიოლოგიაში ალბათ შეუფასებელია. ავანგარდში ვართ, ერთ-ერთ ავანგარდში ვართ დღეს ევროპაში საქართველოს კარდიოლოგთა ასოციაცია. ბრავოლი ჩვენი კოლეგა ექიმი მიწვეულია არაერთ საერთაშორისო ბორჯში, სიმპოზიუმში და წარმატებული პროექტები აქვს განხორციელებული, ისევე როგორც საერთაშორისო კლინიკურ კვლევებში. გაერთიანა მედიცინის ბევრი დარგი, რომელიც ჩვენ მოახსენეთ ჩვენს კოლეგებს, ოჯახის ექიმებს, ანესთეზიოლოგებს, რეანიმატოლოგებს, კარდიოქირურგებს, კარდიოლოგებს და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, განვიხილეთ 24 წლის ბოლო გაიდლაინები, რომელიც დღეს სამუშაოა იქნება ჩვენი ექიმებისთვის, რომლის მიხედვითაც წარმართავენ მედიცინას. რეგიონებში ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები გრძელდება. შეხვედრა ამჯერად თელავში გაიმართა. მსმენელის წინაშე ცნობილი ქართველი შემსრულებლებიც ასწრებენ, რომლებმაც მართლმუც მხარდაჭერა ღიად გამოუცხადეს. მათ 26 ოქტომბრის არჩევნების და რეგიონში მშვიდობის შენარჩუნების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია 26-ში. ძალიან ბევრი რამე გადაწყდება. ავად ან კარგად. ამიტომ ჩემი დიდი თხოვნა, რომ ჩვენ ყველანი მიუბრძანდეთ, შემოკარგებო და გავაკეთოთ ღირსეული არჩევანი. ნამდვილად, იმიტომ სხვანაირად არაფერი არ გამოგვივა. თუ მშვიდობა არ იქნება, არც კონცერტები ვერ იქნება და საერთოდ ჩვენი ქვეყნის წინსვლა ვერ იქნება. აბა თქვენი წინ შემოკარგებო. 26-ში გონიერი არჩევანი უნდა გავაკეთოთ. ხმა უნდა მიცეთ მშვიდობა. ბედნიერებას. არაჩვეულებრივი განწყობაა თელავში დღეს. აქ შეკრებილ ადამიანებს ძალიან კარგად ესმით, რომ ქვეყნის განვითარების ბაზისი არის მშვიდობა და ჩვენც რა თქმა უნდა მხარს უჭერთ საქართველოს კეთილდღეობას. მინდა საქართველოს უსურო მშვიდობა, გაერთიანება და გაბრწყინება და ყველაფერი საუკეთესო. ჩვენ ახალგაზრდებს და ყველა ნორმალურად მოაზროვნე ქართველს გვინდა ევროპაში, ოღონდ გვინდა ევროპაში ჩვენი სუვერენიტეტის დაცვით, ჩვენი იდენტობის დაცვით და იმ წინაპრებისგან შემონახული ჩვენი ტრადიციების დაცვით. ოცების მხარდამჭერი კიდევ ერთი ღონისძიება გამართა ჩხორუწყუშიც. ადგილობრივების განწყობაზე ჯგუფმა ურსამ და სოფო ბედიამ ისვენეს. მხოლოდ მშვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით ევროპისკენ ამსლოგანი ღონისძიება იყო ბორჯომშიც. ცენტრში შეკრებილ მოსახლეობას სენიდან ცნობილმა შემსრულებლებმა მიმართეს. მათ აქცენტი მშვიდობაზე გააკეთეს და ქართულ ოცებას მხარდაჭერა გამოუცხადეს. ღირსებით ევროპისკენ და რა თქმა უნდა ქართული ტრადიციები, ქართული იდენტობა და ღირსების შენარჩუნები და ევროპისკენ სვლა, მეგობრებო. ბორჯომს გაუმა! გაუმა! მიხარია, რომ ამ სიხარულთან ერთად ის სულისკვეთებაც არის, რომელიც არის წინსვლა ევროპისკენ, ღირსებით, ჩვენი ტრადიციებით, იდენტობით და კეთილდღეობის შენარჩუნებით. მოპოვებული გამარჯვების შემდეგ ქართველი მოკრივე რომან დოლიძე სამშობლოში დაბრუნდა. ბათუმის აეროპორტში მას ოჯახის წევრები და მეგობრები დახვდნენ. რომან დოლიძემ კევინ ჰოლანდს მე-14-ედ მოუგო. ჰო! ჰო! ჰე!
Kevin Holland is a great opponent. He's a nobility, American, popular. He's a very good player. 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 Tan kargat da uist ca tertaligis jucupurie tapida este una galog zelot atacma unda na daunt kisot isro imi sa xuretam jucupis moge basta este arigi de erti chansi cu un twist na una galogit cu la peri galogit at musage bat atacma unda. Cu un gulce mat cu urbe cu un twist imi din ragat sa sac etebe na iste gulce mat cu urbe no cu un twist sa andi din motivatie aris mina mat lova utra mat ro este cu echi cuit canan da este cu echmare bian Ucraina sa ce heba nu ეხავით თქვენამ რო კარგი ნაკრები არის. Რა თქმა უნდა, ყველაფერს გავაკეთებთ ბიჭები, რომ ისევ და ისევ ლიდერები დავრჩეთ ჯგუფს.